გეგუნა? წადი დედიკო, გადაიმეორე. გვაგუ არ გესმის ყურში? აუ რა გადავიმეორო რა? აი ნუ გადაანებეთ რა თავი კაცო, ამას გამოცდების წინ პირიქით დასვენება უნდა, რომ მერე ენერგიულად შეუდგიოს. არა? დედა გადასარევი პირდაპირ რა. მე ნერვიულობ ამაზე მეტად გაგიგიათ ამისთან არამე? აი გოგო. ჰა? მომეცი გოგო აქ. რა წერი აქ არა? მაგალითი. მოგზაურობა მარშრუტი. ჰე, გეიგე? ხო, გევიგე ახლა, ხო. მერე თუ გეიგე მიპასუხე. ანალოგია. გასტროლა სამიზნე, ჩამოსხმა ყალიბი, მშენებლობა პროექტი, მოხსენება კონფერენცია. ჰე, თქვი ახლა. პასუხი. რა იყო მაგალითი? გესმის შენ? დედა. აი რა. გოგო, შენ სულელი ხო არ ახარ, მითხარი ერთი. ჰა? მოგზაურობა მარშრუტი მეთქი. მშენებლობა პროექტი. დედა შენ შემოგევლოს, ნუ გადეიდა. რა პიონი მომში არა? ჰა? 10 წლის ბავშვმა უნდა გაჯობოს, გოგო? ჰა? გააძლიე, გოგო, ეგ წინი? აი გოგო, კაი. ნუ ეხლა ჯეგო პროექტებს და ეგეთ რაღაცებს უცბად პასუხობს ჩემი პროფესიიდან გამომდინარე. კაი, შენ ინჭირი მე ერთი რა. მაწყარებს ახლა ეს ვითომ. არაფრის შემარებელი არა ეს. ნუ დათარსეთ ეს ბავშვი, კაცო, კაი. წევიდე სოფელში მე ჯობია და მანამ თუ თაცვია დავაყენო არაყი. აი ნუ ნუკა ჩააბარებს, აბა რას იზავს? შენ ტუალეტში ტესტებით დაძდე და დაიღალა ბავშვი. ნო. ხო. შენ არ გაიხარდი.